დღეს როცა ვიცით რომ 60-მდე თუ 60-ზე მეტი ოცნების აქტივისტია დაკავებული. დღეს რო ხედავთ და გვესმის რომ ისეთივე ზეწოლები გრძელდება, რაც გრძელდებოდა თურმე აქამდე, რაც ვიცოდით, მაგრამ თვალნათლივ დიდი ხანი არ არის, რაც დავინახეთ სულ ყველა. იმის მერე მე მიმაჩნია რომ აი ეს медаლი, რომელიც ამათ გადმოცეს, ღირსების медаლი რო ქვია, ამ ღირსება აყრილ საზოგადოებას შორის მე ღირსების медаლით დავდიოდე, ცოტა უტიფრობად მიმაჩნია. და მე ამ ღირსება აყრილ საზოგადოებას ვთხოვ და მოუწოდებ, ნუ იგრძნობენ თავს ასე. არ დაუკარგავს ქართველ ხალხს ღირსება და ვიცხოვროთ ღირსეულად. მე ამ ღირსების медаლს ტოვებ. ძალიან რთული მომენტია დღეს ქვეყანაში და საშინელებაა, როდესაც აი ამ ხელას ზღვარი გაჩნდა უკვე ჩვენს ხელისუფლებას და საზოგადოებას შორის. თავის დროზე ის ადამიანები, რომლებითაც თითოეული ქართველი ვამაყობთ, დღეს დგავენ აი ასეთ ნაბიჯს, როგორც ბატონმა მოძრაობა გააკეთა და არაერთი ასეთი შემთხვევა ვნახეთ ამ ბოლო პერიოდში საქართველოში. მართლა ძალიან წუხარ ამ ასეთ საკითხებზე და მე მიმაჩნია, რომ საზოგადოებაც უნდა გამოფხიზდეს და ალბათ ყველამ ერთად კიდე უნდა მიმართოთ ჩვენს ხელისუფლებას, რომ გონს მოვიდნენ.